ღრუბლებზე მაღლა, იქ სადაც ჰაერი სრულად სხვანაირია და სიჩუმეს მხოლოდ ქარის ხმა არღვევს, გადაშლილია გომის მთა. ეს ადგილი ზღვის დონიდან დაახლოებით 2100 მეტრზე მდებარეობს და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულ ადგილად ითვლება საქართველოში. გომის მთა ცნობილია თავისი უნიკალურობით. დილით მთებს ნისლი ფარავს. საღამოს კი ცა ისეთი ფერებით იღებება, რომ თითქოს ბუნება საკუთარ ხელოვნებას ქმნის. ბევრი ადამიანი გომის მთაზე სწორედ სიმშვიდისთვის, სუფთა ჰაერისთვის და ბუნებასთან ახლოს ყოფნისთვის მოდის. განსაკუთრებული სანახაობაა მზის ამოსვლა. მომენტი, როცა ღრუბლების ზღვა ნელ-ნელა იფანტება და მთები ოქროსფერ ნათებაში ეხვევა. ამ დროს გომის მთა ნამდვილ ზღაპარს გავს. თუ ფუნება, თავგადასავალი და დავუწყარი ხედები გიყვარს, გომის მთა აუცილებლად უნდა მოინახულო. და ბოლოს, არ დაგაუწყდეს არხის გამოწერა და დალაიქეთ.